სალამ ყველას, მე ტექმასტერი ვარ და ჩვენ ვაგრძელებთ ბიუჯეტური და ტოპ ტექნიკის განხილვას. დღეს გვაქვს ორი გეიმინგის HG 320 და Razer-ის Kraken Tournament Edition-ი. მოდი გამიხილოთ ეს ყურსასმენი და გავხსნათ ნელ-ნელა. მოდი ვნახოთ რა არის მწვანე და შავ ყუთში. ოპა. ნამდვილად კრაკენი, მწვანე შეფერილობის, მაგრამ კრაკენია. ეს არის ყურსასმენი, რომელსაც აქვს ალუმინის კორპუსი, პლასმასი, მარტო ყურის გარეთა მხარესაა აღმოჩენილი და აქვს თავისი პატარა საკონტროლო პანელი, რომელსაც ახლავე გავხსნათ. რა თქმა უნდა, ვხედავთ კაბელებს, რომელიც შესაბამისად არის მიერთებული ამ მოწყობილობებზე, მაგრამ გეტყვით, რომ კაბელები არ არის ამ მოწყობილობების აღსანიშნავი ნაწილი. აღსანიშნავი ნაწილი არის აი აქ, ამ ორ ყურში, რომელიც თქვენს ყურებს ნამდვილად წვდიათში მოაქცევს ფიქრების სხვაც არ მესვის ისეთი მაგარია. მოდი გავშალოთ. შევხედოთ. თავისი 5 პატარა ნიშნული, რომელიც გამოგადგებათ იმისთვის, რომ დაიმახსოვროთ, რომელი ნიშნულია თქვენთვის საუკეთესო. მეორე მხარესაც იგივეა. და ახლა გავაკეთებ ისეთ რაღაცას, რამაც შეიძლება მე სამსახური დამაკარგიოს, მაგრამ ექსპერიმენტებია. ოპა. ეს ყურსასმენი ასე მოძრაობს. ნებისმიერი მიმართულებით, ნებისმიერი სიგზით, ოღონდ მთავარია ძალიან არ გაგიჟდეთ. მოდი შევხედოთ. ალუმინის კორპუსი როგორც ვახსენე და ასე ვთქვათ, ყურსასმენის ბალიშები, რომელიც მართლა ამართლებს იმ ფრაზას, რომელსაც ქვია over ear ყურსასმენები. ყურებზე არც კი მეხება, მთლიანად გარშემოწირულია ყურების გარშემო და მართლა არ მესვის ჩემი ხვალ და არ ვხუმრობ. ასევე აღსანიშნავია, რომ ამ ყურსასმენს ძალიან დიდი და კომფორტული ბალიშების გარდა აქვს აი ეს მიკროფონი, რომელიც პირდაპირ მოძრაობს ყურსასმენიდან და ყურსასმენში. აღსანიშნავია, რომ ჩვეულებრივად მარტივად გამოდის გარეთ, თუმცა თუ გინდათ რომ მიკროფონი შეინახოთ, ცოტა ასე ვთქვათ, მიწოლა მოგიწევთ ყურსასმენზე, იმიტომ რომ შესაბამისი ხახუნი აქვს, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი მოწყობილობა. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც აუცილებლად მინდა აღვნიშნო და ამ ფაქტის აღსანიშნავად მე მოვიხმობ ჩემ ორ წყვილ სათვალეს სტუდიაში. იქიდან გამომდინარე, რომ მე სათვალეს არ ვიყენებ, ამ ტესტს გავაკეთებ ზის სათვალით. მაქსიმალური სტილი, მინიმალური გამოყენებადობა ამ სინათლეში. ნებისმიერ სხვა ყურსასმენზე ყურსასმენის ღრუბელი მოგაწვებათ, ასე ვთქვათ, საფეთქლებზე და იქნება ძალიან არაკომფორტული. მაგრამ Razer-მა ეს ყველაფერი გაითვალისწინა და შესაბამისი ასე ვთქვათ, ნაწილებია დატოვებული ღრუბელში იმისთვის, რომ თქვენ შეძლოთ სპეციალური კომპიუტერული სათვალით ან ჩვეულებრივი სათვალით თამაში. ჩემი აზრით, ეს არის ძალიან დიდი პლუსი და მე მინდა მოვუწოდო ყველა ყურსასმენის წარმოებელს, რომ ეს გაითვალისწინონ. იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანისთვის, ვინც სათვალეს იყენებს, თუნდაც კომპიუტერულს და არა გამადიდებელს, ეს არის ძალიან დიდი პლუსი. და ჩემ შემთხვევაში მე მაგალითად გადაწყვეტილების მიღებაშიც მომეხმარება ყურსასმენების არჩევის დროს. ასევე აუცილებლად აღსანიშნავია, რომ კაბელზევე გვაქვს პატარა საკონტროლო პანელი. ხმის აწევა დაწევა და ხმის გამორთვა, ანუ მიკროფონის გამორთვა. რაც ძალიან კაია, იმიტომ რომ ბევრ ყურსასმენს ეს არ აქვს და დამატებითი საკონტროლო პანელის გარეშე რომ ეს ფუნქციონალი ყურსასმენს აქვს კაბელზე, ეს არის ძალიან დიდი პლუსი. იმიტომ რომ შეგიძლიათ პირდაპირ AUX-ი შეერთოთ კომპიუტერში, არ დაგჭირდებათ USB პორტი და გექნებათ ეს კონტროლები თქვენს ხელთ. რაც შეეხება ამ დამატებით საკონტროლო პანელს, რომელიც მოთავსებულია ყუთში. ანუ ფუნქციონალით არის საკმაოდ საინტერესო, იმიტომ რომ აქვს ისეთი რაღაცები, რასაც ალბათ არ ელოდებით. პირველ რიგში ხმის აწევა, ხმის დაწევა, მიკროფონის გათიშვა, კოლოსალური ღილაკები, რომელიც მოსახერხებელია ნებისმიერი კონტროლის დროს. მაგრამ გვერდზე აქვს, აი, ნახეთ რა წერია, bass. ანუ, ასე ვთქვათ, bass-ის საკონტროლო, ასე ვთქვათ, ღილაკიც აგერ გაქვთ. მაგრამ მნიშვნელოვანი რაღაცა არის მეორე მხარეს. აი აგერ. ეს არის მარეგულირებელი, რომელიც არეგულირებს თქვენი თამაშის ხმას ჩატის ხმასთან. ანუ თქვენ შეგიძლიათ voice chat-ის ხმას დაუწიოთ საკონტროლო პანელიდან, რაც არის ძალიან მაგარი რაღაცა. იმიტომ რომ როცა ვიღაცა ხმაურობს, დაუწევთ პირდაპირ და შეამცირებთ ხმას და ეგ არის. რაც შეეხება აქ განთავსებულ ღილაკს, ეს არის THX-ის, ასე ვთქვათ, სივრცული აუდიოს ღილაკი, რომელიც ჩვენ უნდა დააწყოთ პროგრამაში, იმისთვის რომ გატესტოთ, მაგრამ შემდეგ შეგიძლიათ უბრალოდ ღილაკიდან გათიშოთ და ჩართოთ. THX-ის სივრცული აუდიოს ფიჩერი არის ახლა დამატებული, ასე ვთქვათ,
პროგრამა, რომელიც უბრალოდ ცვლის თამაშში ხმას ისე, რომ მეტად იგრძნობთ თითქოს ეს ხმა ნამდვილად თქვენს გარშემოა. ეს ფიჩერი იმდენად ახალია, რომ ჯობია დააზუსტოთ თამაშთან, ოპტიმიზირებული არის თუ არა ის სივრცულ აუდიოზე. თუმცა ძალიან მაგარი ფუნქციაა, მაგრამ ჯერჯერობით თამაშები ვერ დაეწია ამ ყურსასმენს. ცოტა უცნაურად ჟღერს, მაგრამ ნამდვილად ასე. მოდი ახლა გადავიდეთ 2i Gaming-ის ბიუჯეტურ ყურსასმენზე. ახლა მოდი შევხედოთ 2i Gaming-ის ბიუჯეტურ HG320-ს. აი ხა პირდაპირ ჩემი მაგიის გამოყენებით ამ ყურსასმენს 5-დან ამოვიღებ. როგორ უეცრად გაჩნდა ეს ყურსასმენი ჩემს წინ. ისე თითქოს უბრალოდ ჭრა იყო. არ ვიცი, მაგრამ მე მგონი ჩემი მაგია. მოკლედ, გვაქვს 2i Gaming-ის ბიუჯეტური ყურსასმენი, რომელიც ასევე ძალიან მომჯდარია ყურებზე და ძალიან კომფორტულია. აი ხა როგორც ვტესტავ, არის ძალიან კომფორტული და რეგულირებადი ხარ, რა თქმა უნდა. და გავს რაღაცნაირად შეგრძნებითაც და დიზაინითაც HyperX-ის ყურსასმენებს. მიკროფონი მუდამ მზად არის გემსახუროთ, არა აქვს თავისი რაღაც შესაკეცი, გამოსაკეცი და ამიტომ არის განლაგებული ზუსტად მარცხენა მხარეს და მოძრაობს ნებისმიერი მიმართულებით თქვენთვის. არ ვიცი ახლა მიკროფონი რატო დაგჭირდებათ რომ მოატრიალოთ, მაგრამ ეს შესაძლებლობაც აქვს თქვენს ყურსასმენს. ასევე გვაქვს აი ეს პატარა გადამყვანი კაბელი, რომელიც მოყვება ყურსასმენს. თუ გინდათ რომ მობილურში გამოიყენოთ თქვენი ყურსასმენი, ამის შესაძლებლობაც არის აი ამ კაბელის გამოყენებით. რაც შეეხება მთავარ კაბელს. გვაქვს ხმის მიღების, მიკროფონის და USB კაბელი. USB არის განათებისთვის, რომელიც მოთავსებულია ჩვენი ყურსასმენის ორივე მხარეს და დანარჩენი კაბელები მე მგონი თავისი ხსნის, თავისი სახელის მიხედვით რისთვის გამოიყენება. მოდი ახლა გავტესტოთ ეს ყურსასმენი კომპიუტერთან და ვნახოთ როგორ ისმის, როგორ ლაპარაკობს და რას აკეთებს ზოგადად თავიდან ბოლომდე. მოდი ახლა ავიღოთ და გავტესტოთ Razer-ის ყურსასმენი და იმისთვის რომ მე ვაჩვენო რამდენად კომფორტულია ის სათვალეებისთვის, მე ამ გატესტვას მოვახდენ სათვალით. დავიწყოთ. რა თქმა უნდა, ზომაში გავასწორებ ჯერ. ძალიან კომფორტულია. ხელებს რომ მივაჭროთ და აქედან მაინც არ იგრძნობა რომ სათვალე მიგეთია. ამიტომ არანაირი პრობლემა არ იქნება ჩემთვის ამ ყურსასმენის გატესტვა, თუნდაც მეორე წყვილი სათვალით რომ მქონდეს. როგორც ჩანს, ბედისწერა მეორე წყვილი ნახევრად ფუნქციონალი სათვალე გამოაგდო და ამ სათვალესაც მოვირგებ. ახლაც კი ვერ ვამჩნევ ვერაფერს. შეიძლება მეორე სათვალე სწორად არ მიკეთია, მაგრამ მაგას რა მნიშვნელობა აქვს? ყურსასმენი ძალიან მაგარია. ჯერ შევაერთებ უბრალოდ AUX კაბელით, AUX კაბელით, AUX კაბელით, როგორც უნდა დაუძახეთ, მაგრამ მწვანე კაბელით შევაერთებ კომპიუტერში. ამ მომენტში, როცა ვლაპარაკობ, გარედან ხმა ნამდვილად არ მესის, ანუ გვერდზე ლაპარაკობენ მაგალითად ჩვენი ედიტორი, სტაფის სხვა წევრები და მესმის ძალიან ჩუმად. და ახლა წარმოვიდგინე, როდესაც ხმა გადის ამ ყურსასმენებში, რამდენად ნაკლები ხმა ურ შემოდის გარედან. ალბათ გესმით მიკროფონშიც და ამისთვისაც დავაპაუზებ მუსიკას. ყურსასმენი იმდენად ძლიერია, რომ გარეთ ხმა გამოდის და გამოდის კი არა ძალიან გამოდის. ყურსასმენი არის ძალიან ძლიერი და ხმა გადის ყურსასმენიდან გარეთ. მაგრამ ყურსასმენი როცა გიგეთიათ თამაშის დროს, აქეთ არანაირი ხმა არ შემოდის. შეიძლება ეს იმის ბრალია, რომ ძალიან კაი ღრუბელები აქვს ყურსასმენს, ან იმის ბრალია, რომ მართლა კოლოსალურად მაღალი ხმა აქვს, მაგრამ ფუნქციონალი მუშაობს და ეს არის თავარი. მიკროფონის და ხმის დეტალურ ტესტს მოგვიანებით შემოგთავაზებთ. მაგრამ მანამდე გეტყვით, რომ ეს მიკროფონი ყოველთვის სადაა გეიმინგისთვის, მაგრამ თუ ხელს გიშლით, აი ესე მარტივად დაბრუნდება ყურსასმენში. მოდი ახლა განვიხილოთ, რა ხდება ყურსასმენების ბიუჯეტურ მხარეს და დავუძახებ 2i Gaming-ის HG320-ს. ეს არის HG320. ბიუჯეტური ყურსასმენი, რომელსაც აქვს ყველაფერი, რაც საჭიროა, რომ ყურსასმენს ჰქონდეს. თავისი ნიშნულები ძალიან კომფორტულად ჭდება მთლიანად ყურსასმენი თავზე, იმიტომ რომ გზნობ, რომ აი მართლა ჩაფხუტივითაა და არ მომძრება თამაშის დროს. მიკროფონიც აქვეა, ყველა კაბელი აქვეა და მოდი შევაერთოთ. ალბათ შეამჩნევთ, რომ ყურსასმენი ანათებს ორივე მხარეს და მიკროფონიც ანათებს, რაც მარტივად გამცნობთ იმას, რომ ყურსასმენი მუშაობს და ფუნქციონირებს და შეერთებულია. რაც შეეხება დანარჩენს, ასე თქვა, საკონტროლო ღილაკები ყურსასმენს აქვს მარცხენა ყურის უკანა მხარეს. რაც უფრო მოხერხებულია ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩემთვის აქ უფრო ახლოა საკონტროლო პანელი, ვიდრე სადღაცა კაბელის გაყოლებაზე. შეგიძლიათ მარტივად გათიშოთ მიკროფონის ხმა, რომელიც არის აი ესეთ ღილაკი. მარტივად მიხვდებით, რომ ღილაკს დააჭირეთ და ხელი არ ააცილეთ და მარტივი მოსაძებნია თითითად.
იგივე არის ხმის აწევის, ასე ვთქვათ, მაკონტროლებელზე. ძალიან მოსახერხებელია და ძალიან ახლოსაა. ამ ყურსასმენის ფასიდან გამომდინარე, ფიქრობ, რომ HG320 არის ძალიან კარგი. არა თუ კარგი, არამედ ძალიან კარგი. იმიტომ რომ მას აქვს ყველაფერი, რასაც ზვირიანი ყურსასმენები თავაზობენ. ერთადერთი რაშიც ჩამოვარდება, ეს არის ლოგიკურად, რა თქმა უნდა, ხმის ხარისხი. მაგრამ ეს ხმის ხარისხი იმდენად დაბალი არ არის, რომ გიღირდეთ 2-ჯერ და 3-ჯერ მეტის გადახდა. საბოლოოდ რო შევაჯამოთ, ორივე ყურსასმენს აქვს თავისი პლუსები და მინუსები, რაზეც ვისაუბრეთ, მაგრამ მე მინდა მაინც ბოლოს რჩევა მოგცეთ. თუ თქვენ გაქვთ 70 ლარამდე თანხა, იღიდეთ HG320, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კომფორტული, ძალიან ბიუჯეტური და ძალიან მოხერხებული ყურსასმენი, რომელიც ყველაფერს აკეთებს, რაც გჭირდებათ გეიმინგ ყურსასმენისგან. თამაშის დროს ხმა აქეთ არ შემოვა, გარეთაც ხმა არ გამოვა, იმიტომ რომ იმდენად ძლიერი, ასე ვთქვათ, ყურსასმენები არ არის, თუმცა არის ძალიან მოხერხებული და კომფორტული. რაც შეეხება ამ მწვანე მხედს, თუ გაქვთ 70 ლარზე 8-ჯერ, 9-ჯერ, 10-ჯერ მეტი თანხა და გინდათ რომ ეს თანხა გამოიყენოთ ყურსასმენის შეძენაში, ამაზე უკეთეს მე მგონი ბაზარზე ვერ იპოვით. ძალიან კომფორტული, სათვალეებისთვის გათვლილი, რაც თავარია, თავისი გვერდის და საკონტროლო პანელით და ისეთი ხმით, რომ დინამიკადაც კი შეძლებს გამოყენებას. ჩემი დიდი რეკომენდაცია ორივე ყურსასმენს, Razer-ის Kraken-ი და HG320. დღევანდელი განხილვა ამით დასრულებულია და დაგიბრუნდებით შემდეგ კვირას.